მოგესალმებით, დავიწყოთ Business Insider და რა თქმა უნდა, გუშინ საღამოს ინფორმაცია დღეს მოქმედი კურსით ლარი კვლავ გამყარდა დოლარსთან და ევროსთან მიმართებაში. ზოგადად ხედავთ ლარის გამყარების ტრენდს ამ კუთხით, რაც ერთის მხრივ შესაძლოა ნაწილობრივ განპირობებული იყოს სუსტი დოლარის პოლიტიკით, თუმცა მეორეს მხრივ ჩვენ ხედავთ ასევე ვითარებას, რომ ყველა ფუნდამენტური ფაქტორი ლარის კურსზე მოქმედებს პოზიტიურად, როცა ვსაუბრობთ ფუნდამენტურ ფაქტორებზე, ფუნდამენტურ ფაქტორებს შორის ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს ამ შემთხვევაში შემოსავლები ტურიზმიდან, რომელიც რეკორდულ მაჩვენებელზე იყო. ვნახეთ იანვარში გაზრდილი შემოსავლები ექსპორტის ჭრილიდან, ჩვენ ვხედავთ შემოსავლებს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ჭრილში, ისევე როგორც პოზიტიურ მოლოდინებს ამ თვალსაზრისით არა ერთი საერთაშორისო შეფასება ვნახეთ, საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტოების მათ შორის, სადაც ცალსახად პროგნოზირებულია ინვესტიციებიდან შემოსავლების ზრდა ამ ჭრილში. ისევე როგორც თორსა ჩვენ საუბრობ ფუნდამენტურ ფაქტორებზე, არ უნდა დაგვავიწყდეს ასევე გადმორიცხვების ნაწილი. დღეს უბრალოდ გუშინ საღამოს გავრცელდა ასევე ეროვნული ბანკის მხრიდან ინფორმაცია ფულად გზავნილებთან დაკავშირებით. ფულადი გზავნილების ჭრილში ასევე იანვრის მაჩვენებელი არის ზრდის ტენდენციით გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ჯამში კიდევ ერთხელ ფაქტორი, როდესაც საუბარი იყო ლარის კურსზე მოქმედ სპეკულატიურ, ასე ვთქვათ, მაჩვენებლებზე და ხშირად იყო სამწუხაროდ ლარის კურსზე ზეწოლა დაკავშირებული სწორედ ასე ვთქვათ, უფრო მეტად არა ბიზნეს ფაქტორებიდან, არა ფუნდამენტური ფაქტორებიდან, არამედ საერთო კიდევ ერთხელ სპეკულატიური, ცალკეულ შემთხვევაში პოლიტიკური ფაქტორებიდან გამომდინარე, ხედავთ, რომ ეს ნაწილი ფაქტიურად მილევად რეჟიმშია გადასული, თუ არა ამოწურული მთლიანად. ვითარება, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, არის აბსოლუტურად სწორად იუველირული სიზუსტით მართული საქართველოს ეროვნული ბანკის მხრიდან, ვინაიდან ჩვენ ვხედავთ ასევე ამ პერიოდის განმავლობაში რეზერვების რეკორდულ მაჩვენებელს, რომელიც ეროვნულმა ბანკმა მთელი გასული წლის განმავლობაში უზრუნველყო მიმდინარე პერიოდის ჩათვლით და ცხადია, ერთის მხრივ გაზრდილი რეზერვები, მეორეს მხრივ მყარი ლარი არის ის სიმშვიდის გარანტია, რომელიც საქართველოს თითოეულ მოქალაქეს აქვს და პროგნოზები კურსთან დაკავშირებით აქვე ვიდრე ვსაუბრობთ, აუცილებლად უნდა ვთქვათ ეს ნაწილი, რასაც ჩვენ ვხედავთ როგორც ადგილობრივი ანალიტიკური ორგანიზაციების, ისე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების შეფასებით, ანალიტიკოსების შეფასებით არის სწორედ ის, რომ ლარის კურსი მინიმუმ, ასე ვთქვათ, არსებულ მაჩვენებელზე იქნება, თუ არა გამყარების ტენდენცია გაგრძელდება ამ კუთხით, რაც კიდევ ერთხელ ბევრი თვალსაზრისით ქმნის პროგნოზირებად გარემოს ბიზნესისთვის, მოსახლეობისთვის, მათ შორის იმ ადამიანებისთვისაც, რომლებიც არიან გარკვეულად დამოკიდებული სწორედ კურსის მერყეობიდან გამომდინარე სხვადასხვა ფაქტორზე. ამ თვალსაზრისით კიდევ ერთხელ ცალსახად აღსანიშნავია ეროვნული ბანკის ძალიან სწორი პოლიტიკა. აქვე აუცილებლად უნდა გამოვიხმაროთ რეფინანსირების განაკვეთის ნაწილს, რომელიც ასევე ეროვნულმა ბანკმა ბოლო მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გადაწყვეტილების თანახმად უცვლელ მაჩვენებელზე დატოვა. ესეც არის ფრთხილი მიდგომა გარკვეულწილად, რაც განპირობებულია მთელი რიგი პოტენციური რისკ ფაქტორებით, მათ შორის კვლავ საგარეო ფაქტორებით, რომელიც ჩვენი ქვეყნის გარშემო, ჩვენს რეგიონში, ფართო რეგიონში კვლავ საკმაოდ ტურბულენტურია, შეიძლება ასე ითქვას. თუმცა მიუხედავად ამისა გვაქვს მოლოდინი მარტში გარკვეული ტიპის შერბილების, მაგრამ მოლოდინი ეს ჩემი პირადი აზრია, თუ სხვა თანაბარი პირობები ბუნებრივია იქნა შესაბამისი შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, არსებული ტენდენციის გრძელდება მაღალი ეკონომიკური და ამ კუთხით რისკ ფაქტორი არ არსებობს. პირიქით, ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის პროგნოზის თანახმად მაღალი ეკონომიკური ზრდა იქნება შენარჩუნებული მიმდინარე წელს. ისევე როგორც კიდევ ერთხელ ყველა ფუნდამენტური ფაქტორი, რომელიც შეგვიძლია კურსზე გავნასახდენიც არის პოზიტიური და რა თქმა უნდა ინფლაციის მაჩვენებელი, ჩვენ ველით რომ მიმდინარე წელს ინფლაცია განაგრძობს მიზნობრივი მაჩვენებლისკენ სვლას და მიზნობრივი მაჩვენებლის ირგვლივ იქნება ძირითადში დაფიქსირებული. კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს, რომ საქართველო კვლავ რჩება გამორჩეულად საინტერესო ინვესტორებისთვის და როდესაც ჩვენ საუბრობთ საქართველოს გამორჩეულად საინტერესო საკითხზე, ამას ყოველდღიურად ადასტურებს სხვადასხვა ტიპის კონკრეტული მაგალითები და ასევე ჩვენ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ჩემი აზრით ერთ-ერთ ყველაზე უფრო გამორჩეულ ინვესტიციაზე ამბასადორ აილენდ ბათუმის შესახებ. სწორედ ამბასადორი აილენდ ბათუმის ერთ-ერთი სტრატეგიული
პრიორიტეტს წარმოადგენს დიდ ბრიტანეთში ძლიერი წარმომადგენლობის ჩამოყალიბება და კავშირების ქსელის გაფართოება. პროექტსადმი ინტერესი მნიშვნელოვნად იზრდება კომპანიამ წარმატებით გახსნა წარმომადგენლობები სპარსეთის ყურის ქვეყნებსა და აღმოსავლეთ ევროპაში, რამაც საერთაშორისო მასშტაბის პროექტის პოზიციონირება კიდევ უფრო მეტად გააძლიერა. ამბასადორი აილენდ ბათუმის ინიციატივით ბათუმმა ბრიტანულ დელეგაციას უმასპინძლა. ბრიტანული გაყიდვების სააგენტოს წარმომადგენლების ვიზიტი მიზნად ისახავდა შავი ზღვის აუზში პირველი ხელოვნური კუნძულის პროექტის სამშენებლო დინამიკის შეფასებასა და მისი საინვესტიციო პოტენციალის სიღრმისეულ ანალიზს, რაც პროექტის ბრიტანულ ბაზარზე პოზიციონირებისთვის არის საჭირო, რაც ჯამში არის სტრატეგიული გეგმის ნაწილი. ვიზიტის დღის წესრიგი მოიცავდა მრავალმხრივ შეხვედრებს, სადაც აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის, საქართველოს ბანკისა და გალთენთაგართის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. ბრიტანულ დელეგაციას ამბასადორი აილენდ ბათუმის გუნდმა პროექტის დეტალური პრეზენტაცია, სამომავლო განვითარების სტრატეგია და სამართლებრივი ჩარჩო წარუდგინა, რომელშიც ხაზგასმული იყო პროექტის ექსკლუზიურობა, ინოვაციური სტანდარტები და იურიდიული ჩარჩო, რომლებიც პრემიუმ კლასის უძრავი ქონების ბაზარზე მას დიდ უპირატესობას ანიჭებს და კუნძულს გაერთიანებული სამეფოს მაღალი მოთხოვნების მქონე საინვესტიციო წრეებისათვის პრიორიტეტულ მიმართულებად აქცევს. კიდევ ერთხელ ეს არის უნიშნულოვანესი ნაწილი, რომელიცაც ჩვენ ვხედავთ ამ შემთხვევაში ამბასადორი აილენდ ბათუმისაგან, თუმცა ამ საკითხზე მნიშვნელოვანია, რომ მოვისმინოთ საკმაოდ საინტერესო შეფასებები. მას შემდეგ, რაც ამბასადორი ჯგუფმა წარმატებით განვახორციელეთ წარმომადგენლობების გახსნა GCC-ის ქვეყნებში და აგრეთვე აღმოსავლეთ ევროპაში, ამჟამად ჩვენი სტრატეგიული ამოცანა არის ძლიერი წარმომადგენლობა შევქმნათ დიდ ბრიტანეთში და ინგლისურენოვან ქვეყნებში. ვინაიდან ამ ქვეყნებში ჩვენი წარმომადგენლობა ჩვენთვის ასოცირდება არა მხოლოდ წარმატებულ ფინანსურ ტრანზაქციებთან, არამედ კუნძულზე მრავალფეროვანი კულტურის შექმნასთან, რაშიც დიდი ბრიტანეთის საზოგადოება შეუძლია ძალიან დიდი როლი ითამაშოს. შესაბამისად, დღევანდელი დიალოგი ბრიტანელ ინვესტორებთან სწორედ ამ მიზანს ემსახურებოდა, სადაც ჩვენ განვიხილეთ ამბასადორი აილენდის სამომავლო პერსპექტივები და ის კონკურენტული უპირატესობები, რაც მას გააჩნია დანარჩენ მსოფლიოში. საქართველოს ბანკისთვის ამბასადორი აილენდ ბათუმი წარმოადგენს უნიკალურ და სტრატეგიულ მნიშვნელოვან პროექტს, არა მხოლოდ ბათუმისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ მთლიანად რეგიონისთვის. ეს არის შავი ზღვის აუზში პირველი ხელოვნური კუნძულის პროექტი, რომელიც აერთიანებს ინოვაციურ საინჟინრო გადაწყვეტილებებს, პრემიუმ კლასის ტურისტულ და საცხოვრებელ ინფრასტრუქტურას. მსგავსი მასშტაბის და კონცეფციის პროექტები მნიშვნელოვნად ზრდის რეგიონის კონკურენტუნარიანობას საერთაშორისო საინვესტიციო რუკაზე. ჩვენი საქართველოს ბანკისა და გალთენთაგართის ჩართულობა ასეთ პროექტებში გულისხმობს ფინანსური ექსპერტიზის, მაკროეკონომიკური ანალიზისა და ბაზრის სიღრმისეული კვლევების გაზიარებას საერთაშორისო პარტნიორებისთვის. დღევანდელი დღეც ბრიტანული დელეგაციის მაღალი ინტერესი კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველო აღიქმება როგორც სანდო, გამჭვირვალე და პროგნოზირებადი ბაზრად, სადაც შესაძლებელია მასშტაბური და მაღალი ხარისხის ინვესტიციების განხორციელება. ამბასადორი აილენდ ბათუმი მართლაც გამორჩეული პროექტია მთელი ქვეყნისთვის, ვიტყოდი ასე სავიზიტო ბარათი, რომელიც სრულიად სხვა კუთხით აჩვენებს საქართველოს დანარჩენ მსოფლიოს. ეს არ არის მხოლოდ ერთი კომპანიის პროექტი, ჩემი აზრით ეს არის სრულიად ქვეყნის პროექტი, ქვეყნის კიდევ ერთხელ საინვესტიციო იმიჯის მნიშვნელოვანი წილად გამსაზღვრელი და პროექტი, რომელიც კიდევ ერთხელ გვაჩვენებს თუ რამდენად საინტერესოა საქართველოში ინვესტირება და რამდენად მიმზიდველია ქვეყანა, რამდენად მზად არის ქვეყანა უცხოელი ინვესტორებისთვის, რომელმაც ჯამში უნდა უზრუნველყონ ქვეყანაში ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, მოსახლეობის დასაქმება ბუნებრივია და კეთილდღეობის უზრუნველყოფა. ზოგადად ჩვენ ქონდა პატივი ბიზნეს ინსაიდერში მაესტროზე პირველი გადაცემის სტუმარი ყოლოდა საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი სწორედ გუშინდელ გადაცემაში, ხოლო დღევანდელ გადაცემაში მნიშვნელოვანია კიდევ უფრო დეტალურად მოვისმინოთ ბიზნესის პოზიცია. შესაბამისად, მინდა მივესალმოთ ჩვენს დღევანდელ სტუმარს, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს ბატონ ლევან ვეფხვაძეს. ბატონ ლევან, მოგესალმებით. მადლობას გიხდით ბიზნეს ინსაიდერში მაესტროზე მობრძანებისათვის, სტუმრობისთვის ბიზნეს სექტორიდან თქვენ ბრძანდებით. პირველი სტუმართან საქართველოს ბიზნეს ასოციაციას წარმოვადგენთ, ასევე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენი მუდმივი მხარდაჭერისთვის და ჩვენ ყოველთვის
სიამოვნებით თანამშრომლობთ საქართველოს ბიზნეს ასოციაციასთან, ბიზნეს ინსაიდერი. ამოდებით, გიორგი, პირველ რიგში გილოცავ ახალ გადაცემას და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან წარმატებული იქნება. ისევე როგორც ჩვენი სხვა პროექტები იყო, აქამდე ძალიან წარმატებული. შესაბამისად, გამოცდილება წარმატების და ფორმულა იცი და ბურთი და მოედანი ამ სტუდიის სახით. უღრესი მადლობა ლევან მართლაც თქვენი შეფასება და პერსონალურად თქვენი შეფასება ამატებით კიდევ უფრო მეტად ჩემთვის განსაკუთრებით პატივი და სტიმულია. მადლობა კიდევ ერთხელ. ბატონო ლევან, ბიზნეს ასოციაციაზე როდესაც საუბრობთ, უამრავი საკითხია, რომელიც თქვენს ირგვლივ ტრიალებს, შეიძლება ასე ვთქვას, და არ არის თემა საქართველოში ეკონომიკის ბიზნესის მიმართულებით, სადაც ასოციაცია არ არის სიღრმისეულად ჩართული სხვადასხვა დონეზე, ყველა დონეზე შეიძლება ასე ვთქვას. ამ კუთხით, თუმცა არის რამოდენიმე საკითხი, რომელიც დღეს კიდევ უფრო მეტად აქტუალურია და გარკვეულწილად მეტ ყურადღებასაც საჭიროებს და ბევრი თქვენსკენ იხედება პირდაპირ ამ ნაწილში. აუცილებლად მინდა აღვნიშნო, როდესაც ჩვენ საუბრობთ ხოლმე, ცხადია განათლების რეფორმის დეტალებში ამჯერად ვერ შევალთ, მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ ხოლმე შრომის ბაზარზე, განათლების და ბიზნესის კორელაციაზე, ამის შესახებ არაერთხელ გვისაუბრია. ყველას გვახსენდება საქართველოს ბიზნეს ასოციაციის კვლევა BAG ინდექსი, სადაც ასევე ძალიან ბევრ საინტერესო მიმართულებასთან ერთად ჩვენ საუბრობთ სწორედ ბიზნესის იმ პრობლემებზე, რომლებიც აქვს და მათ შორის პრემიერმაც აღნიშნა არა ერთხელ, მათ შორის განათლების თემაზე დებატების დროს, რომ თავარი სამი საკითხიდან ორი სწორედ უკავშირდება ერთ სხვილ კვალიფიციურ სამუშაო ძალას და მეორე სხვილ უშუალოდ მოთხოვას. დიახ. ამ კუთხით ჩვენ გუშინდელ დღეს ასევე საუბრობდით იმედის ეთერში, სადაც სწორედ თქვენი კვლევიდან მქონდა აღებული ინფორმაცია. თუ შეიძლება რომ შეაფასოთ ვითარება ამ კუთხით, თქვენი დაკვირვება როგორ იყო გასულ წელს, რა ვითარება ბიზნესის მხრიდან სამუშაო ძალაზე მოთხოვნას და მიწოდებულ კადრების მიწოდება შორის, უფრო ზუსტად რო ვთქვათ. მადლობა ძალიან დიდი. ამ შემთხვევაში ჩვენი მიზანიც, როცა დავიწყეთ 2019 წელს აღნიშნული კვლევები, ეს არის კვარტალური კვლევა BAG ინდექსის, ეს არ არის ჩვენი მეთოდოლოგია, ჩვენ ამ კვლევას უკვეთავთ, თორე ჩვენ თავად ამ კვლევას არ ვახორციელებთ სპეციალურად, რომ არ ყოფილიყო სუბიექტური და ჩვენი მეგობრები PMCG ცენტრიდან არიან ისინი, ვინც ახორციელებენ თავად კვლევას, ხოლო მეთოდოლოგია არის IFO მიუნხენის ინსტიტუტის მეთოდოლოგია აღებული, რომელიც ძალიან აპრობირებული და ესეთ გამოცდილი მეთოდოლოგია და ინსტიტუტია ზოგადად გერმანიაში. ბოლო მე მგონი ბოლო 2 წელი ხო ძირითადად თქვენ რომ ნახოთ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები შეადაროთ და პრობლემას რომელიც უკავშირდება კადრებს პირდაპირ ერთმანეთთან კავშირშია და კორელაციაშია როგორ მიყვება ერთი მეორეს. ან როგორც კი ეკონომიკა იზრდება, ეს რას ნიშნავს ეკონომიკის ზრდა? ნიშნავს რომ გააქტიურებულია როგორც კერძო სექტორი, ასევე საჯარო სექტორი, თუმცა კერძო სექტორის კონტრიბუცია ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ შემთხვევაში საქართველოს შემთხვევაში. აქედან გამომდინარე, რას ნიშნავს? ხო, და რას ნიშნავს გააქტიურება? ხო, ეს არის ახალი პროექტები, ეს არის არსებული პროექტების გაფართოება, ეს არის მოზიდვა ინვესტიციების და შემდეგ და აი ეს ახალზე გადასვლა მაინც ტექნოლოგიურად განახლებულ პროცესს უკავშირდება. ეს არ არის ადრე რო ჩარხთან ადამიანი იდგა და ნახევრად რობოტიზირებული სისტემებია, რომელსაც ჭირდება მაღალი კვალიფიკაციის მქონე სამუშაო ძალა, რომელსაც ჭირდება მომსახურეობა, რასაც ჭირდება შენახვა, მოვლა, გამოყენება სწორი და ასე შემდეგ, რომ ყველაფერი რაც უკავშირდება საბოლოო ჯამში პროდუქციის ღირებულებას, რაც უფრო იაფია შენახვის ხარჯი, მით უფრო საბოლოო ჯამში იაფია, აი ამ განადგარების გულისხმობ, ხო? მით უფრო იაფია საბოლოო პროდუქტი და აი აქ ბიზნესის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს ის კვალიფიციური კადრები, რომლებიც დროულად მოახდენენ გარდაქმნას, ადაპტაციას ახალ გარემოში, ან ახალი კადრები, რომელიც მოვლენ, სწრაფად ისწავლიან, მიიღებენ რაღაცა ტიპის კვალიფიკაციას და ცოდნას და რაღაცა უბანს ჩაებარებენ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ აქედან გამომდინარე, რომ იზრდება ტენდენცია ახალ ტექნოლოგიებზე, ახალ პროექტებზე და ამავდროულად ადგილზე ვერ ვახვედრებთ შესაბამის კვალიფიკაციას და კადრებს, ეს არის მუდმივად ის წუხილი, რომელიც ბოლო პერიოდია ბიზნესს აქვს და ამას ეს ყველაფერი აგრეგირებულად, ჯამურად გამოიხატება იმ ინდექსში, რომელსაც ჩვენ ყოველ კვარტალურად ვაქვეყნებთ. კი ბატონო, აი აქვე აუცილებლად მინდა აღვნიშნო, მადლობა პირველ რიგში ძალიან სრულყოფილი განმარტებისთვის ამ ინდექსის დამკლებობაში, BAG ინდექსის დამკლებად ამ ნაწილის, რომელიც დასაქმებას შეეხება, გვაქვს სწორედ პარადოქსული ვითარებაც. ჩვენ თორმეშლება სულ 2 დღეში ველოდებით სამუშაო ძალის განახლებულ მაჩვენებლებს, მაგრამ ბოლო მონაცემები რომ ავიღოთ,
ასევე თუ არ მშლობად 13.3%-ია უმუშევრობის მაჩვენებელი ქვეყანაში, მიუხედავად იმისა, რომ განუხრათ არის შემცირებული, თუ ჩვენ 10 წლიან ტრენდს შევხედავთ, გარდა იმ ამოვარდნისა, რასაც COVID პანდემიის პერიოდი ერქვა. ხოთ იმისა, რომ განუხრათ ცირდება უმუშევრობის მაჩვენებელი, მაინც მაღალი პროცენტია ამ კუთხით და მეორე სხვა პარადოქსი სწორედ ის ნაწილი, რომ ბიზნესი ამბობს, რომ მას სჭირდება კადრები, მაგრამ გვაქვს ეს ნაწილი ასევე. ამ კუთხით იცი რა არის ამ პრობლემის შეფასება უფრო ალბათ ექსპერტულ ნაწილს უნდა მივანდოთ, მათ შორის უფრო ესეთი ეკონომისტებს და იმ ადამიანებს, ვისაც ამ მიმართულებით კვლევები აქვს და საერთაშორისო და გლობალური ასეთ გამოცდილება კარგად იცის. ეხლა ჩემ პერსონალურ დაკვირვებას გეტყვით, რომ ტერმინი სტრუქტურული უმუშევრობა დღევანდელი არ არის რამდენი აწლეულია ექსპერტიზა შეგიძლიათ ბატონო ლევან. მადლობა შეკებისთვის, თუმცა მაინც მე არ ვფიქრობ, რომ ის უნდა ვაკეთო, რაც შესაბამისად რისი ეგრეთ წოდებული ფუნდამენტური განათლება მე არ აქვს. თუმცა მე შინაგანას თქვათ მოსაზრებას გეტყვით, რომ სტრუქტურული უმუშევრობა სწორედ ამას ნიშნავს, რომ კვალიფიკაციები ბაზარზე მოთხოვნა მიწოდება შორის აცდენილი, ანუ მოთხოვნა მიწოდება რაოდენობრივი ხო არ არის მთავარი პროცენტულად, რომ ამდენი სამუშაო ადგილი, ამდენი პროცენტი ვაკანსიაა და ამდენი პროცენტია უმუშევარი. აქ მთავარია, რომ არის სტრუქტურული აცდენა კვალიფიკაციებს შორის. ის კვალიფიკაცია, რაც ახლა ამ წუთას სჭირდება ბიზნესს და ის მეორე მხრივ არის ის კვალიფიკაცია, რომელიც უმუშევარს დღეს აქვს. ხო, აი ეს აცდენა ნაწილობრივ ამაზე თვითონ ბიზნესმა დაიწყო ძალიან აქტიური მუშაობა, ნაწილობრივ ძალიან გააქტიურებულია მეორეს მხრივ სახელმწიფო, მე გულისხმობ პროფესიულ განათლების ნაწილში, თუმცა გამოწვევა მაინც რჩება შედარებით მაღალი კვალიფიკაციები, რომელთა მომზადებას სჭირდება დრო. ეს არ არის, რომ შედარებით დაბალ კვალიფიკაციებზე ბჭყალებში გულისხმობ მაღალს და დაბალს, ახლა არავინ არ თქვას, რომ უფრო მაღლა ვაყენებ. უბრალოდ არის კვალიფიკაციები, რომელიც შეიძლება 6 თვეში ვასწავლოთ და არის კვალიფიკაციები, რომელსაც წლები ჭირდება, რომ ამ კუთხით მოამზადოს და ჩვენ სამწუხაროდ მთელი წლების ბოლო აწლეულების განმავლობაში რაღაცა არასწორი მიმართულებით მივდიოდით და რაღაცა აცდენილი ვიყავით, ეს მოძრაობები იყო აცდენილი ბაზარზე არსებულ კონიუნქტურაზე და მოთხოვნაზე და ეხლა ჩვენ ამას ყველაფერს ვიმკით. შესაბამისად, როდესაც ამ კვალიფიკაციების აცდენაზეა ლაპარაკი, სწორედ ჩვენი მთავარი მიზანია ყველასი, ალბათ საზოგადოების მთავარი მიზანი უნდა იყოს, როგორ მოხდეს დაახლოება. ეს არის შეიძლება ტრეინინგ ცენტრები, პროფესიული კადრების გადამზადება, მათ შორის იმ ერთობლივი დუალური პროგრამების შექმნა ბიზნესსა და ინსტიტუტებს შორის, საგანმანათლებლო ინსტიტუტებს შორის. მეორეს მხრივ ეს არის შედარებით მაღალ კვალიფიკაციებზე საერთაშორისო პარტნიორების შემოყვანა განათლების სექტორში, იმისაც რომ რაღაცა ორმაგი დიპლომები იყოს და ამ მხრივ ცოდნა შემოვიტანოთ უფრო მეტი. კვალიფიკაციებზე ძალიან კარგად მოქმედებს სხვათა შორის უცხოური პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, იმიტომ რომ ბევრი კვლევა არსებობს, რომელიც ამბობს, რომ ეს არ არის მხოლოდ მონეტარული, ასე ვთქვათ, კონტრიბუცია, რაც შეიძლება ქვეყანაში შემოდიოდეს კონკრეტული ფულის სახით. ამ ფულს მოყვება აუცილებლად ცოდნა და ტექნოლოგია. ხშირად მხოლოდ ფულთან ასოცირდება პირდაპირ უცხოური. თუმცა უნდა ვიცოდეთ, რომ არანაკლები მნიშვნელობა თუ მეტი არა აქვს ადამიანური კაპიტალის შექმნა და იმ ტექნოლოგიების შემოსვლა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში თქვენ რო ნახოთ ის ქვეყნები, რომლებმაც ბოლო პერიოდში თვითონ მიაღწიეს ტექნოლოგიურ წინსვლას, დაიწყო ასე, რომ მათ შედარებით იაფი სამუშაო ძალის პირობებში მოახერხეს და შემოიყვანეს შემოიტანეს ტექნოლოგიები, შემოიყვანეს ინვესტორები და დღეს უკვე ისინიც თავის დამოუკიდებელ ცურვაზე არიან გადასული იმით, რომ ისინი თვითონ არიან კვლევების ნაწილში პირველები, თუ არა მეორეები, მესამეები მსოფლიოში გლობალურად და არიან ძალიან მაღალ კონკურენტუნარიანები. ჩვენ სამწუხაროდ ეს ნაწილი ჯერჯერობით ოცნებად გვაქვს, რომ ეგრეთ წოდებული R&D, Research and Development, ანუ კვლევა და განვითარების ნაწილში ქართული, ასე ვთქვათ, კონტრიბუცია იყოს ძალიან მაღალი. ეხლა ამ ეტაპზე ჩვენ მაქსიმალურად რას უნდა ვფიქროთ, ეს არის სწორი ტექნოლოგიების შემოტანა და შესაბამისი ადამიანური კაპიტალის შექმნა, რომელიც ამ ტექნოლოგიებს მოემსახურება. კი ბატონო ლევან, როდესაც ინვესტიციებზე ვსაუბრობთ, გასაგებია რომ ეს, თქოთ, ესე პირდაპირ კორელაციაში არ არის ასევე ის ნაწილი, რასაც მე აღვნიშნავ, თუმცა
თქვენი ასე ვთქვათ ორგანიზებით, თუ თანაორგანიზებით უმასპინძლეთ უძრავი ქონების საერთაშორისო ფორუმს, სადაც 100-ზე მეტი სწორედ ხოლმე ინვესტორი იყო წარმოადგენელი სწორედ დეველოპმენტის კი ბატონო. შეიძლება რომ ამ ფორუმზე გვითხრათ, თუმცა თან ფორუმის მნიშვნელობას კიდევ უფრო ზენდა ის ფაქტიც, რომ პრემიერმა ბუნებრივია გახსნა ეს ფორუმი, იყვნენ ეკონომიკური ბლოკის მინისტრები, ასე შემდეგ, უკვე ძალიან მჭიდროდ იყო ასევე სახელმწიფოს მაღალი რანგის წარმომადგენლები და კერძო კომპანიები. შეიძლება რომ მეტი გვითხრათ ამ ფორუმზე. თავისთავად ის რომ პრემიერმა გახსნა იყო უაღრესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როგორც ქართულმა, ასევე უცხოელმა ინვესტორმა უნდა იცოდეს, რომ მსგავსი ტიპის ფორუმზე პრემიერის მოსვლა უნდა დაინახოს თვითონ არის გამოხატულება სახელმწიფოს მხარდაჭერის და მხარდაჭერის იმისა, რომ ჩვენ დღეს საქართველო, როგორც საინვესტიციო ადგილი, მათ შორის უძრავი ქონების ნაწილში არის მნიშვნელოვანი ადგილი საერთაშორისო ინვესტორებისთვის და მოსვლა სწორედ აი ამ მაღალ დონეს უსვამდა ხაზს და ამით იყო ძალიან მნიშვნელოვანი ეს დასწრება გახსნა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ კონკრეტული უძრავი ქონებები დაათვალიერეს ამ ადამიანებმა, იყვნენ მისული მათ შორის მშენებლობებზე, ნახე სტანდარტები, ხარისხი იყო კონკრეტული 2-3დღიანი ღონისძიება იყო ძალიან ისეთი დატვირთული პროგრამა ჩვენი სტუმრებისთვის, იმიტომ რომ ფორუმი ეს არის ის ეგრეთ წოდებული ზეპირი მასალა, ასე ვთქვათ, რომელიც მივაწოდეთ მათ შორის იყო მაკროეკონომიკური მაჩვენებლები, უძრავი ქონების ბაზარზე არსებული მდგომარეობა, თავად ადგილობრივი მოთამაშეები ამ სეგმენტში როგორ ხედავენ განვითარებას და ამავდროულად იყო პანელური დისკუსია, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო თვითონ ენახათ ეს სამშენებლო მოედნები, სად რა როგორ კეთდება, სწორედ იმისათვის რომ დარწმუნდნენ რომ ეს არის მაღალი დონის, მაღალი სტანდარტის მშენებლობები და მათ შეუძლია ძალიან ღირსეული პარტნიორები ნახონ აქ ქართული კომპანიების სახით. კი ბატონო, მართლაც საინტერესო პროგრამაა, ადგილზე პრაქტიკულად ნახვა ყველაფრის. გარდა ამისა, მე ხაზს გაუსვამ, რომ ამ ჯგუფს ჩამოყვა 10-მდე საერთაშორისო მედია და მათთან სათითაოდ ჰქონდათ კომუნიკაცია და ყველას თავარი კითხვა იყო, რატო უნდა მოვიდეს ინვესტორი, რატო უნდა ჩადოს ფული, რატო უნდა იყიდოს უძრავი ქონება, რატო უნდა დაინტერესოს საქართველოს. ცხადია, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ აგვეხსნა რატო არის ჩვენი ქვეყანა განსხვავებული, განსაკუთრებული და საინტერესო ამ ტიპის ინვესტორებისთვის. რთულია ამის ახსნა თუ? იცი რა, ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებს. ძალიან დეტალებში შედიან, მათ შორის რეგულირებელ გარემოზე. ანუ ის, რომ ჩვენ საერთაშორისო რეიტინგებში და ასე შემდეგ ვიყვებით, ეს არის მხოლოდ აისბერგის ძალიან ზედა ნაწილი, რომელიც რაც ჩანს და ვხედავ და იმის მიღმა, რასაც კითხულობენ, არის 7-ჯერ და 10-ჯერ მეტი შეიძლება ის ინფორმაცია, რაც მათ აინტერესებთ, იმიტომ რომ ეს წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ამხელა კაპიტალი უნდა ანდოს ქვეყანას, საქართველოს, ეს არის არა მარტო ბიზნესის რისკი, იმიტომ რომ ერთი არის რომელიმე კომპანიასთან დამეგობრდე და ის არის კომპანიასთან დაკავშირებული რისკი. ეს არის ქვეყნის პლუს ქვეყნის რისკი ემატება ამას, იმიტომ რომ ეს რისკ პრემიუმი, რომელიც ნებისმიერ ქვეყანას აქვს, არის ინდივიდუალური და აი ეს რისკი ამ ყველა ინვესტორს აქვს, რისკი შესაძლებელია. ახლა წარმოიდგინეთ ქართველი მომხმარებელი, რომელიც ჩვენ გვიყურებს, რომელიც სპინის ყიდვა უნდა, ყველაზე პატარა რო ავიღოთ 50 კვადრატულის, დარწმუნებულია რამდენს ფიქრობს რომელ корпуსში იყიდოს, რომელ ანდოს ეს ფული აშენდება, არ აშენდება და ხა თქვენ წარმოიდგინეთ 1000-ობით კილომეტრით აქედან ადამიანმა იქიდან უნდა ენდოს ქვეყანას, ეს ბრმა ჩადოს და ძალიან რთული გადაწყვეტილება, ამიტომ ესე მარტივი ეს ცხადი არ არის. ყველა ვინც ახლა უსმენს ხვდება, რომ მათ პირად გამოცდილებით ეს მარტივი არ იქნება, იმათვის ვინც გარედან შემოდის და ცდილობს ჩადოს ინვესტიცია საქართველოში. კი ბატონო, აუცილებლად მინდა გითხოთ ახლა დეველოპმენტის სექტორს შევეხეთ, დეველოპმენტის სექტორით დავიწყეთ ასევე ლაპარაკი, როცა ჩვენ თქვათ ბათუმის კუნძულზე საუბრობდით, ხედავთ სექტორის დინამიკას, მათ შორის ამყვანი კომპანიების ერთი ნაწილი სწორედ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრია. როგორ უყურებთ მთლიანობაში ბაზრის განვითარების ტენდენციას და როლსაც ეკონომიკაში, ვინაიდან ხშირად არის ხოლმე საუბარი, რომ რამდენად ძალიან ზედმეტად დიდი ხომ არ არის ეს წილი, ან ზედმეტად მცირე ხომ არ არის კიდევ ეკონომიკის. აი როგორია ბიზნეს ასოციაციის შეფასება? დიდი მცირე ძალიან პირობითია ყველა ცხადია. იმიტომ რომ კონცენტრაციის იმ მაჩვენებლებს, რომელიც შეიძლება სახიფათო იყოს ქვეყნისთვის, არ მგონია რომ უძრავი ქონება დღეს იმის ნახევარისთვისაც მიეღწია,
რომ მოკლედ სივრცე არის ინვესტირების. სივრცე ანუ ყველაზე მთავარი კითხვა რაც ისმის არის თუ არა ეს ეგრეთ წოდებული ბუშტი, რომელიც გასკდება. და მაგალითად მოყავთ ირლანდიის მაგალითად, სადაც საბოლოო ჯამში სუვერენული ასე ვთქვათ დეფოლტი გამოიწვია უძრავი ქონების დეფოლტმა, მე ბანკები დადეფოლტდნენ, მე ქვეყანა მისესხა, ჩაასხა და მე ქვეყანა დადეფოლტდა, მაგრამ იქ მართლა ეგრეთ წოდებული ბუშტი ჩამოყალიბდა. ჩვენ რატომ ხედავთ რომ აქ არის უზარმაზარი რესურსი ამ მხრივ, იმიტომ რომ რო შეხედოთ თქვენ თუნდაც ფასების მაჩვენებელს ჩვენს რეგიონთან საქართველოს ერთ-ერთი დაბალია ამ კუთხით. ამიტომ ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ფასების ეს დონე ვერ არ შეიძლება ჩაითვალოს, ეს არის ბუშტი და მეორე ყველაზე ისეთი სტატისტიკა და მარკერი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რამხელა არის საშუალო ქართული ოჯახი და რამხელა არის საშუალო ევროპული ოჯახი. და ის რომ ეს ოჯახები ჯერ კიდევ დაყოფის სტადიაზე, ნუ ჩვენთან 3-ზე მეტია და იქ 2.5-7-ია, ეს განსხვავება უკვე ნიშნავს იმას, რომ თავისთავად ოჯახების ბუნებრივი დაყოფა მიდის, მე ვიძახი ახალი თაობა, ახალ თაობა სჭირდება ცალკე კომფორტი, ცალკე ცხოვრება და მაქსიმალურად ცდილობენ რომ ეს გავიდნენ და დამოუკიდებლად იცხოვრონ, ოჯახის ვთქვათ უბრალოდ წევრების განმაუკიდებლად ცხადია და ეს ბევრი მაჩვენებელი მათ შორის ახლა რომ გავყვეთ ეს მარკერები ბევრია, ყველა მარკერი მიუთითებს რომ რესურსი ნამდვილად არის, ბუშტი ნამდვილად არ ჩამოყალიბებულა და რაღაცა ტიპის სახიფათოას თქვა მოვლენებს არ ვარ დღეს მათ შორის ალბათ ნათია თურნავას განცხადება იყო იპოთეკურ სესხებთან დაკავშირებით გარკვეული რეგულაციების მე ვიტყოდი ცოტა შემსუბუქებასაც ფიქრობენ სწორედ იმიტომ რომ ვერ ხედავენ იმ რისკებს რომელიც პოტენციურად შეიძლება ამ ბაზარზე ყალიბდებოდეს ეს რისკები არ არის და შესაბამისად არის საინტერესო საინვესტიციოდ კი ბატონო და როცა უძრავ ქონებაზე ვსაუბრობთ ზოგადად არ შემიძლია არ აუგნიშნო ის უპრეცედენტო ინვესტიცია გასულ წელს არათუ დაანონსებული არამედ ხელმოწერილი და მიმდინარე წელს უკვე განხორციელების სტადიაზე მყოფი Eagle Hills-ის 6.6 მილიარდიანი ინვესტიცია ჩვენ ნახეთ ერთბაშად რამოდენიმე ლეგენდის გამორიცხვა Eagle Hills-თან დაკავშირებით, ნუ ხედავდით ამ ლეგენდებს, რომ იქნებოდა რაღაც არაბული ქალაქი, იქნებოდა რაღაც $15,000-მდე კვადრატული მეტრი და ნახეთ სრულად საპირისპირო ვითარება, ხო? ჩვენ ნახეთ პირველი ფაზის ნაწილი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, 24 საათში გაყიდული, გამოტანილი უძრავი ქონება, ეს წინასწარი გაყიდვების ნაწილი რაც იყო, ნახეთ 60%-ზე მეტი ქართველი მყიდვა და ძალიან კონკურენტული ფასი 1950 თუ არ მეშლება ეს ციფრი რაც ხა ადგილობრივ ბაზართან შედარებით არის კონკურენტული ნუ მართლაც კონკურენტული ფასია და რიგ შემთხვევაში თუ შევადარებთ ჩემთვისაც მოულოდნელად დაბალი ფასი იყო ამ კუთხით რაც დაფიქსირდა Eagle Hills-ის გავლენა თქვენი შეფასებით დეველოპერულ ბაზარზე ჩვენ ასე გვქონდა საშუალება მანამდეც Business Insider-ს გვესაუბრა არაერთ დეველოპერთან რომელსაც თითქოს Eagle Hills არათუ კონკურენტად არამედ რაღაცნაირად ესეთ შემავსებელ ფაქტორად განიხილავდნენ საერთოდ ბაზრის ჭრილში მე ცოტა სიტყვა ლეგენდას არ ვიხმარ იმიტომ რომ ალბათ მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს ეს შიშები აქვს და ალბათ პატივისცემით მოეპყრობ მათ შიშებს, იმიტომ რომ ახლა მეორე საკითხია ვინ როგორ იყენებს ამ შიშებს, მაგრამ ალბათ უნდა აუხსნათ ამ ადამიანებს, რომ რეალურად რაც ვნახეთ გაყიდვები მათი 60 თუ 65% იყო ადგილობრივი ასე ვთქვათ გაყიდვები და 60% იყო ქართველი ნამდვილად. კი, ამის საფრთხე არ არსებობს და უშუალოდ ჩემი გამოცდილებით ესე მარტივი არ არის რაც არ უნდა შიშები ქონეს, რომ რაც არ უნდა გავაღოთ კარები და უთხრათ რომ მოდით იყიდეთ, აი ესე მარტივად არ ყიდულობენ უძრავ ქონებას, ქართველები მეზობელ კორპუსში ბინარო ჭირდებოდეს, სანამდე იყიდის, რამდენი ხანი ჭირდება რომ გადაწყვეტილება მიიღოს და ხა თქვენ წამოეთ, ხა წარმოიდგინეთ უცხოელს ეუბნები რომ წამოდი ხა რაღაც 1000 კილომეტრი იგი და რაღაცა უძრავი ქონება იყიდო. ამიტომ ეს შიშები შეიძლება საფუძვლიანი არის რაღაცა გაგებით, თუმცა ფაქტია რომ ესე მარტივი არ არის რომ რაღაც კარი გაიღოს და ხა რიგი გვედგას მყიდველების ცუდია თუ კარგი. ამიტომ ესე მე ვერ შევაფასებდი რომ ამ ტიპის შიშებს რაღაცა სერიოზული ის დახვდა რა ქვია, ხო, სერიოზული ნოყიერი ნიადაგი დახვდა რეალობის სახით. უფრო ცუდი ალბათ რომ ამ შიშების ასე ვთქვათ სპეკულატიური გამოყენება ხდებოდა გარკვეულწილად. მე ბუნებრივი ახლა არსებობს ბაზარზე ხო იცი მოთხოვნა მიწოდება, როცა არსებობს შიშები, ყოველთვის ვიღაცა ცდილობს რომ ეს ყველაფერი გამოიყენოს ძალიან მარტივი ეს ეკონომიკა მუშაობს, ასეთი მოდელი მუშაობს ყველგან. ახლა მეორე თემა არის უკავშირდება თვითონ Eagle Hills-ის ფაქტორს და ეს ფაქტორი იყო ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამაც
ინტერესი გამოიწვია ინვესტორების საქართველოს მიმართ აი ამ ფორუმზე, რომელიც ახსენეთ, რომ Eagle Hills-მა შეძინა ის დატვირთვა ქვეყანას, რომელიც შესაბამისად გამოიხატა 100-ზე მეტ 130-მდე იყო თორსტები ინვესტორი ბროკერი და ბევრად ადვილი იყო მათი ბევრად ადვილი იყო მათთვის ახსნა რა ქვეყანაში მოდიან და მიხედვით რომ არ იცნობდნენ ვიდრე ეს იქნებოდა Eagle Hills-ის გარეშე. ამ ხრივ ეს ნამდვილად სერიოზული ასე ვთქვათ ანუ Eagle Hills-მა რაღაცა გაგებით სერიოზულ რატომ გააჩინა საინვესტიციო რუკაზე უზრუნველყოფის ქონების ბაზარის ნაწილში საქართველოს გარკვეული ინვესტორების ნაწილისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია უკვე შემდგომი კომუნიკაციისთვის და ინვესტიციების მოსაზიდად. კი ბატონო, ბატონო ლევან, საუბრობთ ეკონომიკურ ზრდაზე, ეკონომიკურ ზრდაში, ასე ვთქვათ, განსაზღვრელ ფაქტორებზე, მათ შორის დეველოპმენტის განვითარებაზე, თუმცა მithumetet როცა თქვენ ხართ სტუმარი, არ შემიძლია არ ვისაუბრო ენერგო სექტორზე, მართლაც ენერგეტიკა, რომელიც ჩვენ ენერგოუსაფრთხოება, რომელიც ჩვენ ძალიან გვჭირდება ერთ მხრივ ჩვენი ეკონომიკური ზრდის კვალ-და-კვალ, შეიძლება ასე ვთქვას და მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს ამბიციური მიზანი ექსპორტთან დაკავშირებით, ელექტროენერგიის ექსპორტთან დაკავშირებით. ჩვენ ვისმენდით გუშინ აქ ამ ეთერში ეკონომიკის მინისტრის შეფასებას ენერგოსექტორზე, გეგმებს, აწლიან ხედვას, თქვენ ეს ნაწილი იცით, მთავრობის გეგმები ენერგოსექტორთან მიმართებაში. თუ შეგიძლიათ შევაფასოთ ენერგოსექტორის განვითარების ხედვა, შეიძლება ასე ვთქვათ, და ის ძირითადი ფაქტორები, რომლებიც ახლა ჩვენ გვჭირდება სექტორის კიდევ უფრო სწრაფი განვითარებისთვის. როცა ვიწყებთ საუბარს და ვაფასებთ რაღაც კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, უნდა ვხედავდეთ კარგად კონტექსტს, რა კონტექსტში, რა გარემოებაში ამ ახალ მენეჯმენტს რა სიტუაცია დაგვხვდა. სიტუაცია არ არის მარტივი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში გვაქვს სიტუაცია, გვაქვს მდგომარეობა, როდესაც რამოდენიმე ასეული პროექტია გაცემულია ნებართვები 16000 გიგავატზე, 16000 მეგავატზე, 16 გიგავატზე. დღევანდელი ჩვენი დადგმული სიმძლავრე არის 4 გიგავატი, 4.5, შესაძლოა 4 ჯერმეძეა, ხო, 4 ჯერმეძეა გაცემული. ხონდეს მოხდა, ამის გაცემა მოხდა ძალიან სუმბრულად, ქაოსურად, წინასწარი ასე ვთქვათ, მაჩვენებლების გარეშე, დადგენილი მაჩვენებლების გარეშე, რატომ? იმიტომ რომ არის სიმძლავრეები, რომლის ინტეგრირებაც ქსელში მარტივია, ადვილია, შესაძლებელია, არის რომელიც რთულია და შესაბამისად, როცა ბევრი სადგური დგას, მოხარებლის შეიძლება გონია რომ კარგია, იმიტომ რომ ბევრი სადგურია და ბევრი დენია, მაგრამ შეიძლება კარგი კი არა, ძალიან ცუდი იყოს, იმიტომ რომ ამას შეიძლება გამოიწვიოს სისტემის გათიშვა, სწორედ იმიტომ რომ სისტემა ვეღარ მართავს სიტუაცია. ამიტომ აქ სწორედ აი ამ მემკვიდრეობის სწორი გააზრება იყო საჭირო, სწორად დანახვა როგორ გავაგრძელოთ საქმიანობა და შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ეხლა რა პროცესი არის დაძრული ზუსტად ესადაგება იმისას რაც ჩვენ გვჭირდება. რომ ერთის მხრივ ჩვენ გვჭირდება რომ ვიყოთ წლის განმავლობაში ძალიან სტაბილურები, ანუ მე სიტყვა დამოუკიდებლობას ალბათ არ ვიტყვი, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში, ბოლო აწლეულია უფრო მეტად ენერგეტიკულ უსაფრთხოებას ტერმინს ხმარობენ, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ გადადინება, გადმოდინება განსაკუთრებით იქ, სადაც ცვალებადი გენერაციის წყაროები აქ არის და შემდეგ ინტეგრირებული, იქ ძალიან ჩვეულებრივია ეს გადადინება, გადმოდინება. მთავარი არის, როცა ჩემთან სიჭარბეა, შენთან გადმოვიდეს, როცა შენთან სიჭარბეა და ჩემთან დეფიციტია, ჩემთან გადმოვიდეს და რაღაცა გეოგრაფიული დივერსიფიკაცია ხდებოდეს სწორედ. და თავარი მე რასაც ვამბობ, საბოლოო ჯამში ჩვენ გვჭირდება, რომ წლის განმავლობაში ვიყოთ სტაბილურები და ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ იმ პერიოდში, როცა ჩვენ გვექნება მზის და ჰიდროს სიჭარბე, ეს პირველ რიგში გულისხმობ აპრილი, მაისი, ივნისი, ამ დროს არ მოხდეს უქმეთ ყოფნა ამ სადგურების, სწორედ გათიშვა და ასე შემდეგ და საბოლოო ჯამში ზიანი მიადგეს ინვესტორს. ამიტომ აქ აი ამ მოცემულობის გააზრება, მე რასაც ვუყურებ ძალიან სწორედ მიდის, ყველა მხარე ძალიან აქტიურად ჩართულია და დისკუსიები მიდის იმისაც რომ რაღაცა ბოლო ერთიანი გამოსავალი ვნახოთ, იმიტომ რომ თუ ყველა აშენდება და ყველა ჩაერთვება განსაკუთრებით მზის სადგურებზეა საუბარი, მივიღებთ სისტემის გათიშვას. რომ დღის განმავლობაში იქნება იმდენი ელექტროენერგია, რომ სადაც აიღო, მაშინ სისტემა იძულებული იქნება გამორთოს ეს სადგურები და ეს იქნება ზიანი იმ სადგურებისთვის და ერთმანეთს შეშლაზეა ხელი. ამიტომ ერთმანეთის შესლაზე ვსაუბრობ, მე ერთმანეთს არ უნდა უქმნიდეს პრობლემას სადგურები, ამიტომ აქ არის სწორედ კარგი მოდელი დასანახი, რომ ამ სადგურების ინტეგრაცია საბოლოო ჯამში მისცეს სიკეთე მოსახლეობას
და სიკეთე ნიშნავს რას, რომ მე მქონდეს ელექტროენერგია, მაშინ როცა მე ვჭირდება. აი ეს არის ყველაზე მთავარი უსაფრთხოების ასე ვთქვათ კონცეფცია, ყველაზე მარტივი რაც არსებობს. კი ბატონო, მარტივი და სწორი კონცეფცია ამ ნაწილში. იმიტომ რომ შეიძლება აღმოჩნდეს რომ ეს არ იყოს. კი ბატონო, რაც ძალიან მომწონს და ამის შესახებ სწორედ უკითხე ასევე ეკონომიკის მინისტრს გუშინდელ ეთერშიც, რომ დიალოგი ბიზნესთან და რასაც ვხედავ ბიზნესთან დიალოგი აქტიურია, სწორედ პრობლემები ახსენეთ თქვენ, მანამდე არსებული პრობლემები, ის რაც დახვდა გუნდს ჯამში, ეკონომიკის სამინისტროს გუნდს და ერთ-ერთი თემა, რაზეც მინდა ასევე აღვნიშნო, დიალოგთან დაკავშირებით თუ მაქვს დრო, რომ ყველაზე ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო დეკემბერში, წლის ბოლოს შეხვედრა იყო, სწორედ ენერგეტიკულ კომპანიებთან და იქ სამინისტრომ პირდაპირ შესთავაზა კომპანიებს. ახლა როგორი სიტუაციაა, რომ შენ თუ შესული ხარ მემორანდუმი, ვალდებ გარანტია გაქვს ბიტანილი და ამ შემდეგ და ამ გარანტიებიდან გამომდინარე შენ თუ ვალდებულებს ვასრულებ სახელმწიფო უნდა საუბრები დაგიწესოს, ჯარიმები დაგიწესოს და ამ შემდეგ, მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება შენ ვერ აკეთებ, ან შეიძლება აღარ გინდა გააკეთო, იმიტომ რომ რისკებს ხედავ იმას, რომ ამდენი სადგურია აშენებული და არ მინდა ავაშენო ეს სადგური, იმიტომ რომ მე ყველა თუ აშენდება საბოლოო ჯამში ყველა ვიზარალებ და მირჩევნია რომ ეს ფული წავიდე და სხვაგან ჩავდო უძრავ ქონებაში პირობითად, ვიდრე მზის სადგური ავაშენო და იქ ძალიან სწორი შეთავაზება არის სამინისტროს მხრიდან, რომ თუკი თქვენ გადაიფიქრებთ და გადიხართ პროექტიდან, ჩვენ პრობლემა არ არის, ჩვენ არც საურავს მოგთხოვთ, არც კი ბატონო, მილიარდი ლარი თანხა, რომელიც დასახელდა მეორეს მხრივ იქ სადაც თქვენ გექნებათ სურვილი, რომ გააგრძელოთ პროცესი, უნდა იცოდეთ, რომ ამ შენებლობაზე თუ აიღებთ ვალდებულებას, ბოლოდეურები თუ არ მიიყვანთ ამას, მაშინ მე თქვენ მოგთხოვთ ახალ გარანტიასაც და მოგთხოვთ იმ ძველ დავალიანებებსაც, რომელიც ჯამში ახლა ამ წუთას სექტორის დაახლოებით მილიარდ ლარამდეა. ამიტომ ეს ძალიან სამართლიანი შეთავაზება, ყველა სამართლიანი, იმიტომ რომ ყველა თანაბარ მდგომარეობაშია. ვიღაცა გადაწყვეტს, რომ გავიდეს და აღარ გააგრძელოს და არ დაჯარიმდეს, ვიღაცა აიღებს ვალდებულებას, გააგრძელებს და შეეცდება, რომ მიიყვანოს პროექტი ბოლომდე. კი ბატონო, რომ მიიყვანოს პროექტს ბოლომდე. აბსოლუტურად. დაშვებებით, რომ სახელმწიფო ელექტროსისტემას მე თავისუფლად ექნება ინტეგრაციის საშუალება ამ სადგურის. კი ბატონო, და მართლაც ეს მილიარდი ლარის პატიების თემა, მე ვფიქრობ, ამ კუთხით ერთ მხრივ უპრეცედენტო, მეორე მხრივ ძალიან სწორი მიმართულების მიცემა კომპანიებისთვის ამ კუთხით, თავისი გაცოცხლების ბრწყალებში დაპირებით გამომდინარე იქიდან, რომ დიახ, ვისაც საქმის კეთება უნდა ახლა შეუძლია და ენერგოსექტორში ამ დიალოგის ნაწილს ხედავთ, თუმცა როცა ენერგეტიკის სექტორზე ვსაუბრობთ, აუცილებლად მინდა კითხოთ შავი ზღვის კაბელი, სადაც ერთი დიდი ნაბიჯით ასევე წინ წავიწიეთ ამ კუთხით, როგორ აფასებთ შავი ზღვის კაბელის მნიშვნელობას, ასევე საქართველოსთვის და არა მხოლოდ საქართველოსთვის, ჯამურად რას ნიშნავს ეს რეგიონისთვის. შავი ზღვის კაბელია სწორედ ის, რამაც ეს სიჭარბეები, სეზონური განსხვავებები უნდა მოგვეხსნას. შავი ზღვის კაბელია ის, რომელიც ჩვენ ევროპასთან შედარებით დიაფ და მწვანე, ასე ვთქვათ, ელექტროენერგიას გაგვატანილებს ევროპაში, იქ სადაც ბაზარი უფრო გაცილებით ძვირია და მეორე მხრივ მოთხოვნა მწვანე ენერგიაზე არის ძალიან მაღალი. მწვანე ენერგიაში მეგულისხმობ ქარი, მზე და ჰიდრო, რომელიც საბოლოო ჯამში განახლებად ენერგიის წყაროებია და აქედან გამომდინარე მათზე მოთხოვნა ძალიან მაღალი ევროპაში. ეს კაბელი დღესდღეობით ჩვენ არა გვაქვს მსგავსი ტიპის კავშირი, ამხელა სიმძლავრის კავშირი ჩვენ მეზობლებთან სამწუხაროდ, ამხელა სიმძლავრეზე და მეორე მხრივ ეს კაბელი, რომელიც საკმაოდ რთული იქნება ასაგებად, აი იმ პრობლემების ნაწილში, რასაც მე ვიძახდი სეზონური ფლუქტუაციის თუ დღეღამური ფლუქტუაციის თუ როგორც იქნება, აი ამ სისტემის სტაბილურობის იქნება უაღრესად მნიშვნელოვანი. კაბელმა მიიღო სპეციალური პროექტის სტატუსი, აღარ მახსოვს ინგლისურად როგორ ითარგმნება და ამიტომ ესე მარტივად ვიტყვი და ამ პროექტის ეს თქვენ დიახ ორი ინტერესის კონე ეს სტატუსი შესაბამისად ეს უკვე თავისთავად ნიშნავს რომ მას მწვანე შუქი აქვს მათ შორის საფინანსო ინსტიტუტებთან ურთიერთობის ამბავში და მეორე მხრივ მას აქვს შანსი რომ გრანტიც მიიღოს საგრანტო მექანიზმებზე წვდომა იქნება მესამე მხრივ ეს გვიხსნის შესაძლებლობას რომ ევროპელი ინვესტორი შემოვიყვანოთ თანამონაწილე შეიძლება გახდეს ამ პროექტის იმიტომ რომ ტექნოლოგიური პარტნიორი და სააქციო კაპიტალის ნაწილში ინვესტორიც სახელმწიფოსთან ერთად, იმიტომ რომ ეს პროექტი სახელმწიფოს მონაწილეობის გარეშე წარმოუდგენელია, ამიტომ მე მგონია რომ რაღაცა მესამედი წილი შეიძლება კერძო ინვესტორი იყოს შემოვიდეს და მან მიიღოს მონაწილეობა მშენებლობაში
იმის გათვალისწინებით, რომ ამ კომპანიას მსგავსი კაბელების მშენებლობის გამოცდილება აქვს და მონაწილეობა ჩვენთვის იქნება ძალიან სასარგებლო. ანუ ეს რაღაცა ტიპის კრავს სრულად კერძო საჯარო პარტნიორობის ნაწილში ამ ეს კაბელი ქმნის იმას რა ქვია, საფუძველს, რომ კერძო არაქართულის და ქართულის საჯარო ან სექტორის სახელმწიფო და შემდეგ ერთიანად ქმნიან პლატფორმას სწორედ იმისათვის, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ვიყოთ ენერგო სტაბილური ქვეყანა, ენერგო უსაფრთხო ქვეყანა, თუ ინებავთ ის ტერმინი, რომელიც პოპულარული იყო ერთ პერიოდში, ენერგო დამოუკიდებელი ქვეყანა. კი ბატონო. ბატონო ლევან, კიდევ ერთხელ ბოლოსკენ ძალიან მოკლედ ჩვენ არაერთხელ ვისაუბრებთ ჩვენს ეთერში თქვენთან ერთად, თქვენს წევრებთან ერთად ასევე. აუცილებლად მინდა გკითხოთ ბოლო საკითხები თქვენი და ხელისუფლების დიალოგის, ბოლო აქტუალური საკითხები, რა საკითხებზეა დღეს ბიზნეს ასოციაცია განსაკუთრებით აქტიურად ჩართული ხელისუფლებასთან დიალოგში და როგორია გეგმები ამ თვალსაზრისით? ცირა ალბათ არ ვიქნები რაღაცა ისეთი განსაკუთრებული სიახლეები არ იქნება, თუ მთავარი საუბრის თემა ყოველთვის არის რეგულაციები. მათ შორის ახალი რეგულაციები, იმიტომ რომ ნებისმიერი რეგულაცია, რომელიც მზადდება, მას სჭირდება სწორი გააზრება, მათ შორის მეორე მხრიდან ვისაც ეხება ეს, მეორე მხრიდან დანახვა ამ ყველაფრის, იმიტომ რომ რაც არ უნდა მაღალი ინტერესი იყოს, საჯარო ინტერესი, რომ ეს რეგულაცია უნდა იყოს შემოღებული, პირობითად ვიზახე მაგალითად პლასტიკის აკრძალვა და შემდეგ უნდა ვიცოდეთ, რომ ყველა ამ იმას რა ქვია, რეგულაციას თავისი გვერდითი ეფექტი აქვს და ჩვენი მიზანი არის რომ ამ გვერდითი ეფექტების შემსუბუქება მოხდეს. ნაკლებად მოხდეს ბიზნესზე ზეწოლა და ეს ყველამ კარგად უნდა იცოდეს, რომ ბიზნესზე ზეწოლა არ ნიშნავს ბიზნესზე ზეწოლას მუდმივად. ეს ყველა უნდა გაითვალისწინოს საბოლოო ჯამში საბოლოო მოხმარებელს გადადის და აისახება პროდუქტის ღირებულებაში. ესეთი ტიპის დისკუსია სწორედ ქმნის შესაძლებლობას, რომ კარგად დავინახოთ ეს გვერდითი ეფექტები, თუ მეტი დროა საჭირო, მეტი დრო გამოვიყენოთ იმპლემენტაციისთვის, თუ რაღაცას განსხვავებული ხედვები და მიდგომებია საჭირო, ნახოთ თუ რაღაცაზე პირიქით ვერ ვთანხმდებით, მოდი საუკეთესო პრაქტიკა ვნახოთ, სად რომელმა ქვეყანამ როგორ დაამკვიდრა და ეს გამოცდილება გავიზიარა და შემდეგ ანუ დიალოგისთვის და საუბრისთვის და დისკუსიისთვის ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, საკითხია ნამდვილად, განსაკუთრებით კიდევ ერთხელ დიდი ნაწილი მათი არის რეგულაციებზე და ჩვენ ბუდამ ძალიან კონსტრუქციულ რეჟიმში, ჩვენ რაც თავარია ძალიან პროფესიულად გვინდა რომ ეს დისკუსია გაგრძელდეს იმ ადამიანებთან, ვინც პოლიტიკას ქმნის ქვეყანაში. პოლიტიკას ცუდი იმაში ინგლისურში პოლისის არის იმ ტიპის პოლიტიკები, სტრატეგიული განვითარების რაღაცა მიმართულებები, რომელიც საბოლოო ჯამში ქვეყნის განვითარებას უკავშირდება. კი ბატონო, არაერთი საკითხი მინახავს და შემსწრებ ყოფილი ვარ სწორედ თქვენი და ხელისუფლების დიალოგის შედეგად კომპრომისული ვერსიის მიღების, რომელიც საბოლოო ჯამში ყველას მნიშვნელოვანად გამოადგა და რაც თავარია ხელისუფლება, მე როგორც ვხედავ თქვენთან დიალოგის ნაწილს მუდმივად ასე ვთქვათ ესწრაფვის პირიქით და მთელი რიგი გადაწყვეტილებები კიდევ ერთხელ მხოლოდ ბიზნესთან დიალოგის შედეგად მიიღება. აი ამის ბოლო მაგალითია თუნდაც აქტიური დიალოგი ბიზნესთან, თუნდაც ისეთ პრობლემურ საკითხზე, მოსახლეობის პრობლემურ საკითხზე, თავისთავად უკვე რთულ საკითხზე, როგორც ფასების პოლიტიკაში ეხება, ვხედავთ ხანგრძლივ ისეთ დისკუსიას. ბატონო ლევან, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ბიზნეს ინსაიდერში მაესტროში სტუმრობისათვის. მე კიდევ ერთხელ აღვნიშნე, რომ ჩვენ არაერთხელ ვისაუბრებთ, კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ყოველთვის ღიაობისთვის, მხარდაჭერისთვის და წარმატებას გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, არა ერთ ღონისძიებაში ვხვდებით ისე როგორც ამ სტუდიაში კიდევ ერთხელ. მადლობთ. დღეს ბიზნეს ინსაიდერი ამით დასრულებულია. ჩვენ უკვე ეკონომიკისა და ბიზნესის აქტუალური სიახლეებით დავბრუნდებით ხვალ. მადლობთ რომ ვიყურებდით და გვისმენთ.